მისაღებია თუ არა პედაგოგის ინტიმური ცხოვრების დეტალები მისი მოსწავლეებისთვის ხელმისაწვდომი იყოს. თომას პრეჩერი ერთ-ერთი ინგლისურენოვანი მასწავლებელია, რომელიც ზუგდიდში სახელმწიფო პროგრამით ჩავიდა და პირველ და მე-11 კლასელ მოსწავლეებს ინგლისურს ასწავლის. მისმა მოსწავლეებმა პედაგოგის ინტიმური ფოტოები მას შემდეგ აღმოაჩინეს, რაც მას სოციალურ ქსელ Facebook-ზე დაუმეგობრდნენ. თავად პრეჩერი ჟურნალისტებთან კონტაქტს თავს არიდებს, განათლების მინისტრი კი ჟურნალისტებს საპატიო სტუმრისა და ქართული სტუმართ მასპინძლობის პატივისცემისკენ მოუწოდებს. Არის თუ არა Facebook-ი ექსკლუზიური Piradi sirce de acustoare pedagog sintimuri detalii sa jarot gamă cu acnebis moraluri upleba. Danuca Iordanișului Giambopt. Zogier jurnalist sa cartul și da avit să stumar mas prin zloba, că și eurat scopa sa pe neben, ima da mie nepsromle biceamodian. S-a zvorgat scopnebidan. Canetlebis ministr, ma cartul jurnalist e biseda, politico se bistui stumar mas prin zlobis tradiții, șeh se neba, maestro se teși gadat semac, viris reportași gasuli si ujeti șem de gadat scuita. Reportași motrobili i hosam ta robo programit ciamusuli, inglisul renovani masalobis Thomas Plecheris istoria. Masa cutar Facebook se intimuri potosesi iau scamo cu nebuli. Am potobis dat valiereba mis pirvel da meter smete clasel mosalobsa ce uțliet. Intimuri potobit pili și cartuli partii este urma, ca ha Mikhaiem ciamoitana. Regurs Dimitri Șașkini ambos man Thomas Fletcheris ფოტოები უკვე დაათვალიერა და მასში საგანგაშოს ვერაფერს ხედავს. Კარგი იყო ის რომ ოჯახი სადაც ეს მასშტაბებელი ცხოვრობს აბსოლუტურად ადეკვატურად მიიღო ეს ინფორმაცია და მე როგორც ვიცი არმის ჟურნალისტ შეურაცხყოფის მიცემის უფლება ამ მასშტაბებლისთვის. ჩემთვის მე ვფიქრობ ეს არის სირცხვილი და მე მინდა ვთხოვო ყველა ჟურნალისტს რომ თავი დაანებონ ესეთ პროვოკაციებს. Israel ჩვეულებრივ ამბად მიეჩნია განათლების ministrs კვირის რეპორტაჟის ეთერში გასვლის შემდეგ აჟიოტაჟის საბაბად იქცა თბილისის ფორუმზე. Თუმცა შეფასებები აქაც სხვადასხვა გვარია. Არ უნდა დაემატებინა მოსწავლეები Facebook-ზე. Მას პირადი ცხოვრების უფლებაც აქვს. Fletcheri მართლა გასაშვებია საქართველოდან, თუ არა და სკოლაში სწავლების უფლება აქვს ჩამოსართმევი. Forumze vegaciunea New York Times-ის რამდენიმე თვის წინანდელი სტატიაც, რომელშიც ამერიკელ პედაგოგზია საუბარი. 4 წლის წინ ამერიკის შეერთებულ შტატებში ერთ-ერთი უნივერსიტეტის პედაგოგს ლიცენზია იმის გამო ჩამოართვეს, რომ მან სოციალურ ქსელ MySpace-ზე საკუთარი ფოტო გამოაქვეყნა, სადაც ალკოჰოლურ სასმელს ვამდა. Უნივერსიტეტის ხელმძღვანელობა მას და სასამართლომაც მიიჩნია, რომ პედაგოგი ალკოჰოლური სასმელის პროპაგანდას ეწეოდა და სტუდენტებზე ცუდ გავლენას ახდენდა. მას საკუთარ გვერდზე გამოქვეყნებული ფოტო გამოხატვის თავისუფლება და მხოლოდ პირად საქმეთ არ ჩაუთვალეს. Thomas Fletcheris istoriam da eterši gasulma siužetma kidev ertkhel aalaparaka sazogadoeba. Aris tu ara socialuri kseli privatuli da iqo tu ara intimuri fotosesia mkholod inglisuris masavleblis piradi sakme. Socialur kselshi gamokveqnebul informatsias sajarod miichnes Facebook-is aktiuri momkhvarebeli David Zurabishvilits. Is am fakt samartkhvinos uzodebs da ambobs rom tsivilizebul kveqnebshi mskav shemtkhovashi masavlebels litsenzias chamoartmevdnen. Rodesats Facebook-ze socialur kselze vigatsas umegobrdebi. Da, azile sunt așoale, bas, roman, cieni, potuie, bine, ahos, tliena, dacă are nevoie, pirat, sircezi, ar cei zile, la bar. E sari, sunt așoale, bas, absolut urat, șec de buli, da, ca azile buli, sacție. Nu șe, namit, șe, demonstrele, bas, ahten, șe, nipiro nevisas. O dar, rodi, zace, ca masa lui belih, ca musa ules, umegobrite pe Facebook, se da, șem de cragat, surate, bi kidev, sa, ca în cașișul lui belih, ca nu vira, sa, zic, cragat, sa, ta, iset, intimul situației, și ca musa huliara, ეს დაახლოებით იგივე არის, რომ ის მოსწავლე გვერდზე გაიყო ანუ სკოლიდან, მაგალითად ტერეპანშია სადღაც წყნარ ადგილას და იქ გაიხადო მის თვალზე. თავისუფლების ინსტიტუტის წევრი თიათუთბერიძე ამბობს, რომ ეს ადამიანის გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვაა. დამუფლების შეზღუდვა პედაგოგებისთვისაც დაუშვებელია. მე რომ გითხრათ, რომ ეხა აქ რაღაცა ძალიან საგანგაშო არის, ნუ თუ არ უნდა დაუშვათ მშობელს, რომ ესეთი რამ იყოს მისი შვილისთვის ხელმისაწვდომი, მაშინ მანდა შეუზღუდოს საერთოდ ინტერნეტის მოხმარება, იმიტომ რომ ინტერნეტში არის განთავსებული უამრავი ესეთი რამ. რაც შეეხება პედაგოგს, მთავარია ის, რამდენად სკოლასთან აქვს ამ ყველაფერს კავშირი. ამ ადამიანს აქვს თავის პირადი ცხოვრება. გასაგებია, რომ ნუ ახლა არ არის ეს ყველაფერი ესეთი სასიამოვნო სანახავი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ არათუ რაღაც უცხოელ პედაგოგის გვერდზე შეიძლება აღმოაჩინოთ ესეთი რამ ნებისმიერი რაღაცა ქართული პედაგოგის გვერდზე და შეიძლება ნახოთ ახლა. ინგლისურენოვანი პედაგოგის ფოტოები მისი გვერდიდან ოპოზიციის აქტივისტის კახა მიქაიას თქმით მას ერთ-ერთმა აღშფოთებულმა მშობელმა მიაწოდა. ზუგდიდის მეოთხე სკოლის დირექტორ, სადაც თომას ფლეჩერი ასწავლის, მასწავლებელი Facebook-ზე საკუთარი მეგობრების სიაში დამატებული ჰყავს. თუმცა მისი ინტიმური ფოტოსესიის შესახებ არაფერი იცის. კვირის რეპორტაჟ თომას ფლეჩერთან გასაუბრების საშუალება არ მისცა იმ ოჯახმა, სადაც ნიუკასლელი პედაგოგი ცხოვრობს. კამერებთან საუბარზე უარი თქვეს იმ მშობლებმაც, რომლებისთვისაც ეს ფაქტი მიუღებელია.
Pitom unda nahos bavshma is gadatsema, ise gerafets veritpes mardi, ar sheileba, ichi utsholiro amton. Thomas Fletcher's მეგობრობის თხოვნით მისი ფოტოების დასათვალიერებლად ჩვენს მიმართეთ, თუმცა ჩვენი თხოვნა ახლაც დადასტურების მოლოდინშია. Fletcher-ი 1000-ზე მეტ პედაგოგთა რიცხვია, რომლებიც კანადიდან და ამერიკის შეერთებული შტატებიდან ხელისუფლებამ რამდენიმე თვის წინ ჩამოიყვანა. განათლების სამინისტროში არ აკონკრეტებენ რა კრიტერიუმებით შეარჩიეს მასწავლებლები. ინგლისურენოვანი პედაგოგები ქართულ, მათ შორის ხელისუფლების წარმომადგენლების ოჯახებში ცხოვრობენ.